მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და ეს ჩემი არქი YouTube-ზე ორქიდეების შესახებ. დღევანდელი დღე მინდა, დღევანდელი ვიდეო უფრო სწორად მინდა ჩავწერო ისეთი საშუალების გამოყენების მნიშვნელობაზე და როლზე, როგორიც არის ქარვის მჟავა, სხვანაირად მას ჩვენ იანტაინაე კისლატასაც ვეძახით. მაგრამ ვიდრე უშუალოდ მჟავაზე გადავიდოდე, მინდა ჩემი ორი ორქიდეა წარმოგიდგინეთ, რომელიც შევიძინე ესეთ უკვე დამჭკნარ მდგომარეობაში და რომელიც დავამუშავე, გადავრგე და დავამუშავე ქარვის მჟავის მეშვეობით. თუ თქვენ წინა ვიდეოებს ნახავთ, ნახავთ ერთ-ერთ ჩანაწერში ამ ორქიდეას, სადაც მე მისი ფოთლებია ესე გავშალე და წარმოგიდგინეთ და მაშინ აბსოლუტურად ესეთ ნაჭერივით რბილი და მოჩვარული იყო. ეხლა ფოთლები არის მყარი. ვერ ვიტყვირო აბსოლუტურად ახალ ორქიდეასავით გამოიყურება, მაგრამ ამ ორქიდეებს უკვე თავისი სიცოცხლის ნიშანწყალი ეტყობათ და ჩანს, რომ მომავალში უკვე გამკლავდებიან პრობლემას, სტრესს და იქნებ იყავნენ კიდევაც. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ქარვის მჟავას. მე მინდა ახლობან წარმოგიდგინოთ ეს ქარვის მჟავა. აი ესე. ეს არის ნივთიერება, რომელიც შედის ცოცხალი ორგანიზმის ყველანაირი ცოცხალი ორგანიზმის შემადგენლობაში, მას შორის ადამიანის ორგანიზმის შემადგენლობაში, ნიადაგის შემადგენლობაში, მცენარეების შემადგენლობაში და ფართოდ გამოიყენება მედიცინაში ადამიანების მკურნალობის, ასე რომ ვთქვათ. მისი დანიშნულება და სასარგებლო თვისება ის არის, რომ ეს ნივთიერება ეხმარება ადამიანის ორგანიზმს, რომ გააძლიეროს თავისი იმუნო სისტემა და განსაკუთრებით თურმე ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილა პოსტოპერაციული სტრესის და რეაბილიტაციის დროს. ძალიან ბევრი სასარგებლო თვისებებია, მაგრამ მიუხედავად მისი ასეთი როგორც ვთქვათ უნივერსალურობისა, მე მაინც არ გირჩევთ, რომ ექიმის დანიშნულების გარეშე ჩაყლაპოთ, იმიტომ რომ აქვს რაღაც თავისი უგუჩვენებებიც და ჩვენ დღეს ადამიანებზე არ ვსაუბრობთ. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ მის როლსა და გამოყენებაზე მცენარეებში. ну კიდევ ერთს ვიტყვი, რომ ფართოდ გამოიყენება თურმე სოფლის მეურნეობაში, რადგან სასუქების საკმაოდ დიდ ნაწილში თურმე შედის ეს ნივთიერება. თესლების დასამუშავებლად, ნიადაგის გასანაყოფიერებლად, ადაპტაციისათვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ იყენებენ ქარვის მჟავას? ამისათვის მე წარმოგიდგენთ ნივთებს, რომელიც რა თქმა უნდა წინასწარ მომზადე. ეს არის თბილი წყალი. ჩემ შემთხვევაში ეს წყალი არის ახლა 1 ლიტრის მოცულობის, იმიტომ რომ მე მჭირდება ზუსტად 1 ლიტრი წყალი. ну косметиკური ბამბის ტამპონები, салфетки თუ დამჭირდება და შესასხურებელი. რაც შეეხება ყვავილებში, ქარვის მჟავა თურმე ძალიან ძალიან კარგი საშუალებაა ფართო ფოთლის მქონე მცენარეების მოვლისათვის და ძირითადად გამოიყენება მაშინ, როდესაც გვაქვს რაღაც გარკვეულ სტრესებთან საქმე და სჭირდება ჩვენ მცენარეებს რეაბილიტაცია. ორქიდეაც გამოდის, რომ ფართო ფოთლოვანი მცენარეა და ბუნებრივია, შეუცვლელია ორქიდეების რეაბილიტაციის შემთხვევაში. კიდევ ერთი რამ, რაც არ უნდა დაგვავიწყდეს ქარვის მჟავის გამოყენების შემთხვევაში, არის ის, რომ ეს არ არის სასუქი, ეს არის, ასე რომ ვთქვათ, საკვები დანამატი, რომლითაც ჩვენ დავეხმარებით მცენარეს, რომ გაუმკლავდეს სტრესს. სანამ უშუალოდ მოხმარების წესზე გადავიდოდეთ, გეტყვით რაში გამოიყენება ქარვის მჟავა. მე უკვე გითხარით, რომ ორი ახალი ორქიდეა მქონდა, რომელიც გადავრგე და ბუნებრივია ორქიდეას არა მარტო გადარგვის დროს ქარხნიდან ტრანსპორტირება, მაღაზიაში განთავსება, იქ მაღაზიაში გაუგებარ პირობებში ყოფნა, შემდეგ უკვე შეძენა, სახლში უკვე საბოლოო დანიშნულების ადგილზე განთავსება. ყველაფერი ეს ორქიდეას რაღაც გარკვეულ სტრესურ მდგომარეობაში აყენებს და რომც არ იყოს ესეთ სავალალო მდგომარეობაში, მაინც სჭირდება რაღაც რეაბილიტაცია. და განსაკუთრებით, როდესაც უკვე ორქიდეა, როგორ ავთქვათ,
ფაქტიურად გაფუჭებულია ქარვის მჟავარის შეუცვლელი ნივთი. უნდა გვახსოვდეს კიდევ ის, რომ როდესაც მცენარეს უჭირს ცოტა სახიფათოა სასუქის გამოყენება, ამ დროს ალბათ უფრო მიზანშეწონილი იქნება დანამატების გამოყენება, ესეთი როგორიც არის ქარვის მჟავა, ნივრიანი წყალი და ასე შემდეგ. ბევრი ვიტამინებსაც გამოიყენებს, მაგრამ რაც შეეხება ხა ვიტამინების გამოყენებას, იქ რაღაც გარკვეული ნიუანსებია, ამიტომ დღეს მე ამაზე არ გავრჩერდები, გავრჩერდები ქარვის მჟავაზე. ასე როგორ იყენებთ ხა ჩვენ ქარვის მჟავას? ინსტრუქციათია. ახლა მე ორი სხვადასხვა წარმოებლის ლისტი მაქვს სინამდვილეში, ფირფიტა უფრო სწორად, სინამდვილეში ეს ერთი და იგივე ნივთიერებაა, რომელიც მზადდება თურმე ნამდვილი ქარვის ექსტრაქტისაგან. და ვეცდები ხა გაჩვენოთ, აი აწერია, რომ 100 მილიგრამს შეიცავს თითო აბი და მას აქვს მგვალი თეთრი აბების ფორმა. გავხსნი ახლა მე, შევეცდები ერთი ხელით გავხსნა. ესე. ერთი ხელით, იმიტომ რომ მეორე ხელში კამერა მიჭირავს. აი ესეთია ეს ქარვის მჟავა. გემოთი თურმე ძალიან გავს ლიმნის მჟავას, არის უსუნო, უფერული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პროპორციები შემდეგია. ესე 100 მილიგრამიან, აი ამ შემადგენლობის, აქ წერია 0.5 გრამი ერთი აბი, რომელიც შეიცავს 100 მილიგრამ მჟავას. ასეთ ერთ აბს ხსნიან 9 ლიტრ თბილ წყალში. რატო თბილი წყალი? იმიტომ რომ თვითონ ეს ნივთიერება გვიანი ხსნება. შეგვიძლია რა თქმა უნდა ცხელი წყალი ავიღოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში არის ალბათობა, რომ საკვები ნივთიერება მთლიანად დაკარგოს, თუმცა ძალიან მალე გაიხსნება. ცივ წყალში მოგვიწევს დიდი ხნის ლოდინი, ამიტომ ჯობია ავიღოთ თბილი წყალი, აი ეს ხელისთვის ოდნავ საგრძნობლად თბილი რომ არის, და რომ დავაჩქაროთ მჟავის გახსნა, ახლა მე მაგათ 2 წალი მაქვს ესეთი. დანაყავთ უბრალოდ, აქ არის უკვე დანაყული ფხვნილი. ქარვის მჟავა ასევე იყიდება ფხვნილის სახით. უბრალოდ ჩემთვის ხელმისაწვდომი უფრო ესეთი სახით აღმოჩნდა და ესეთი სახით შევიძინე. ანუ ავიღე ჩემ შემთხვევაში 2 აბი ქარვის მჟავა, დავნაყე და მაქვს 1 ლიტრი ნადგამი გამთბარი წყალი, ყრი ამას. ხოდან გაჩვენეთ. აი ესე. და რომ დავეხმარო ამ ნივთიერებას წყალში გახსნაში, უბრალოდ მოურე, რომ დავაჩქარო მჟავის გახსნა. გადმოვინაცვლე ჩემს ორქიდეებთან, რომელსაც ახლა დავამუშავებ ქარვის მჟავის ხსნარით. და ერთი რამ მინდა გითხრათ, რაც თქვენ რა თქმა უნდა ისედაც იცით, რომ არც ერთ ყვავილს და განსაკუთრებით ორქიდეას არ უყვარს ადგილიდან დაძვრა. იდეაში, როდესაც მორწყვის დღე მაქვს, უბრალოდ ბანაობის დღე, მაშინ რა თქმა უნდა ადგილიდან მიღებ, რომ ჩავძირო წყალში, მაგრამ სხვა შემთხვევაში ვცდილობ, რომ ხელი არ მოვკიდო, თუმცა მაინდამაინც კარგად არ გამომდის, იმიტომ რომ ვერ ვუძნებ ცნუნებას, დაუთვალიერო ფესვები, ნახო ხო არ აქვს გამოტანილი ყვავილოვანი ღერო, იმიტომ რომ ჩემი ყველა ორქიდეა მოსვენების პერიოდში იყო, თუ არ ჩავთვლით ახალ შენაძელებს. და რაღაცნაირად სულ მინდა დავინახო, რომ აი რაღაც ახალი ფესვი აქვს, ახალი ღერო აქვს და ვიღებ ხოლმე ადგილიდან, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს სწორი არ არის. როდესაც უკვე ქარვის მჟავით დამუშავებაზე მიდის საქმე, რა თქმა უნდა ადგილიდან არ ვიღებ. დღეს ფუნდამენტალურად მინდა დავამუშავო მჟავით. და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ორქიდეასთვის მნიშვნელოვანია, რომ იყოს მონაცვლეობა. მარტო ქარვის მჟავით, მარტო რაღაც სასუქით, მარტო ნივრიანი წყლით, მარტო ვიტამინებით ალბათ ჯობია, რომ არ დავამუშავოთ. რა თქმა უნდა, მას უნდა შევაშველოთ ჩვეულებრივი წყალი, ონკანის წყალი, ნადგამი, თუ გვაქვს გაფილტრული ყვავილებისთვის სასარგებლო, თლად უკეთესი. ჩემი ქარვის მჟავა, რომელიც ახლა აქ მომამზადე ორქიდეასთან ახლოს, რაღაც გარკვეული რაოდენობა მაქვს ესე, მეორე ნაწილი ჩავასხი აი ამ მისასხურებელში. რას ვაკეთებ? რა თქმა უნდა, ვასვენებ ბამბის ტამპონს ისე ნოყიერად და ვიწყებ ორქიდეის ფოთლის დამუშავებას როგორც ზემოდან. ეს არ არის გაწმენდა, როგორც ესეთი, აი
უნდა დარჩეს თითქმის წყალი, რამდენჯერმე აი ესე ვამუშავებ, ისე რომ კარგად, კარგად დაედოს ზეთ სმჟავიანი წყალი. და რა თქმა უნდა, შუაში ჩავა, ზრდის წერტილში ახლა წყალი ჩადგა და ამისათვის მაქვს მშრალი ტამპონები. ჯობია რომ ხელი შეაშველოთ, მე უბრალოდ ახლა არ გამომდის, თუ ერთი ხელით მიწევს მუშაობა. შიგნიდან, გარედან კარგად ვამუშავებთ ფოთლებს. ესე რომ თქვათ, კვირა მონაცვლეობით მჟავა წყალი, ნუ თქვენ თვითონ შეხედეთ, ძალიან ძალიან ის ნუყიერად. ხოლო შემდეგ მე არ ჩავძირავ ქარვის მჟავაში, მირჩევნია რომ აი ესე ძალიან ძალიან უხვად მივასხურო, შევასვენო, მივასხურო, შევასვენო და ბოლოს აი ეს რამდენიმე წვეთი რო ჩამოვა, ეს იმას ნიშნავს, რომ სუბსტრატი ასე თუ ისე სველია. ერთბაშად არ ვასხურებ, უბრალოდ ესე მივასხურებ ხოლმე, შევასვენებ, რომ დასველდეს, რომ ფესვებმაც იგრძნო. Ну, მე ვფიქრი, რომ ჩაძირვას დიდად აზრი არ აქვს, რატომ? და არც ამ ქარვის ხსნარს აქვს აზრი რომ შევინახოთ, იმიტომ რომ ძალიან მალე თურმე ორთქლდება, წყლიდან საკვები ნივთიერება. ამიტომ მივასხურებ, ფოთლებს დავმუშავებ. ეხლა გვიცდები რომ მოსატრიალებელი მაქვს ეს ორქიდეა, მე მომატრიალებ, აი ესე. მივასხურებ კარგად. ცოტა ხანს დაველოდები. ჩავა წყალი. პარალელურად ძალიან უხვად უხვად ვამუშავებ ფოთლებს, აი ესე. ა დაწოლ არ შეიძლება. უბრალოდ ესე ვასველებთ, მტვერს ბუნებრივია ისე და ციღებს და არ დაგვავიწყდეს. არავითარ შემთხვევაში არ დაგვავიწყდეს ცენტრალური ადგილის ამოშრობა. ქარვის მჟავას დიდი ხანია უკვე ვიყენებ, მაგრამ მე უბრალოდ ესეთი პრინციპი მაქვს, რომ სანამ რეალურ შედეგს არ დავინახავ და რეალური შედეგი დავინახე არა ჯამთელ ორქიდეებზე, არამედ აი ამ ორქიდეებზე, წერალ მაგიდაზე მეტგეთ ახლა თავის ადგილზე დავაბრუნე, ამ ორ ორქიდეაზე, რომელსაც მართლა გაუმაგრდა ფოთლები. მე ჩემს საქმეს გავაგრძელებ. თქვენ თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დაალაიქეთ. თქვენ ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი. ქვედა მარჯვენა კუთხეში არის სიტყვა subscribe, დააჭირეთ ამ ღილაკს და თქვენ ავტომატურ რეჟიმში მიიღებთ ახალი ვიდეოების შესახებ ინფორმაციას. ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანია, რომ გამიზიაროთ თქვენი გამოცდილება ორქიდეის მოვლის შესახებ, დამისვათ შეკითხვები, მომცეთ რეკომენდაციები და ასე გავხადოთ სამყარო უფრო ლამას. დღეს სულ ეს არის. ველი თქვენგან გამოხმაურებას და არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. დროებით.